Stebis ლიდერი შალვა ნათელაშვილი, გიორგი ვაშაძე, სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი, ნაციონალური მოძრაობა ლევან ხაბდეიშვილი, ლელო ლევან სამუშია, ტრიბუნას ლიდერი დავით ჭიჭინაძე, მე მივესალმები შალვა ნათელაშვილს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო შალვა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ოპოზიციის დიდი შეხვედრა ჰქონდათ ოფისში. ამაზე მოგვიანებით დაგისვამთ კითხვას. მანამდე მაინტერესებს თქვენი რეაქცია როგორია მთავრობის მიერ მიღებულ ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. არ ეძახიან ლოკდაუნს, მაგრამ ეს არის რეალურად ლოკდაუნი, რა თქმა უნდა. რეალურად ლოკდაუნი დაემართა ივანიშვილის რეჟიმს. მან დაყვინთა, შეიძლება ითქვას, დაკარგა ხალხის მხარდაჭერა. არჩევნები წააგო, მათ შორის იურიდიულადაც 48%-ზე მეტი ვერ დაიწერეს გაყალბების და ყველაფრის შათვლით. და დღეს უკვე მას ხალხის იმედია, რა თქმა უნდა, აღარ აქვს და დარჩა კორონას იმედზე, ლოკდაუნის იმედზე. და ეპიდემიის ასე ვთქვათ ოპტიმისტური პროგნოზებით საზრდოობს. რომლის წყაროდაც სხვა შორის ოპოზიციას ასახელებს ხელისუფლება საპროტესტო აქციებს. მათ პოლიტიკურ და გონებრივ უმწიფრობას და უსუსურობას, აგერ ჩვენს თვალწინ სწორედ კორონას ზეობის ჟამს განვითარდა ბელორუსში მოვლენები რევოლუციური, სადაც ასეულ ათასობით კაცი იკრიბება ყოველ დღე და ლუკაშენკოს რეჟიმი მოირყა როგორც მოგეხსენებათ. ყირგიზეთში მოხდა საერთოდ რევოლუცია, ასეულობით 1000 ადამიანმა დაამხო პირდაპირ გაგებით პრეზიდენტი, პრემიერი, პარლამენტი და ის ციხიდან გამოუშვა კიდე დაჭერილი პრეზიდენტი მერეკისევ დაიჭირეს, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს. თბილისში ასეულ ათასობით ადამიანი გამოდიოდა ხوارჩევნების შემდეგ რა ამბები იყო. ერთი კაცი არ დაავადებულა. და ერთი არ გარდაცვლილა. ეს ხო დადგენილია, რომ დახურულ სივრცეებში გადადის აღნიშნული ვირუსი და არც ერთ შემთხვევაში მიტინგებიდან, სადაც მით უფრო დისტანცია დაცული, როგორც ჩვენს მიტინგებზე ხდებოდა, პირბადეები უკეთია ხალხს და სადაც არის ჰაერის მასების მოძრაობა, რომელიც ძალიან პატარა შანსს ტოვებს იმისაც, რომ ცხვრზე თუ არ მიადო, მაინც და მაინც ადამიანმა შეიძლება ყველგან მოხდეს, არავითარი. რა ვირუსი, ვირუსის იმედზე რო აქვს მთავრობა, ვირუსის იმედი რო აქვს მთავრობას, ხო? იმისგან არაფერი აღარ გამოვა. ერთი ის არის ისტორია თემურლენგის და მოლა ნასრედინის სანადიროდ იყვნენ და მამინდე აირია და ურჩია მოლამ რომ წავიდეთო ეხლაო დიდი წვიმაო წამოაო. არაო, აგენ წყემსიაო და იმას ვკითხოთო ჩვენ ამინდის თაობაზე, მაგათმა იციანო და მივიდა კითხა წყემს როგორ ამინდი იქნებაო და წყემსმა აუწია ჯორს ყუდი შეხედა და უთხრა კაიმინდი იქნება, ნუ გედარდება თუნგაფერი წავიდნენ სანადიროდ წამოვიდა ისეთი თქეში და წარღვნა, რომ ნუ კინაღამ დახოცა ეს მეფე და თავისი მოლა და ბოლოს მოლა უთხრა რომ ბრძანებელსო რომელსაცო ამინდის გამომცნობათო წყემს იყავსო, ხოლო პროგნოზისტათო ჯორის ყუდიო ყოველთვის ასე დაემართებო. ბრძანებელს რომელსაც იმედად კორონაღა შერჩა ძალიან პატარა დღეები გაქვს დარჩენილი. ამას აჩვენებს ჩვენი უახლოესი განვითარების პერიოდი რამდენიმე კვირაში. ბატონო შალვა, აი რა რის საფუძველზე აკეთებთ ამ განცხადებას, რომ რამდენიმე კვირა აქვს დარჩენილი? მოდით გავიხსენოთ, თქვენ არჩევნებამდეც იგივეს ამბობდით. ფაქტი არის, რომ ქართული ოცნება საერთოდ დათმობაზეც არ წამოვიდა ოპოზიციასთან. არაპირებენ ისინი ხელახალი არჩევნების დანიშვნას, ამბობენ, რომ მათთვის არის წითელი ხაზი, ხელახალი არჩევნების საკითხი, შესაბამისად გაუგებარი რჩება, როგორ უნდა განვითარდეს პროცესები და მე რატომ დავიწყე აი ამ შესწავლით ჩვენი გადაცემა დღეს, იმიტომ რომ ამასობაში ქვეყანაში უმძიმესი სიტუაცია, პოლიტიკური კრიზისი, ეკონომიკური კრიზისი, სოციალური კრიზისი. ობიექტურად ვთქვათ, რომ ამ უმძიმეს სიტუაციაში და კრიზისში თანაბარი წილი პასუხისგებლობის აქვს ყველას, ვინც მისცა ხმა ქართულ ოცნებას. ყველა ჩვენს თანამოქალაქეს. მიუხედავად განცხადებები გაქვთ იმ დღესაც რეაქციაში ხალხზე აკეთეს ოპოზიციის ლიდერებმა აქცენტი, ანუ ხალხს რატომ ეჩხუბებით, რატომ ამუნათებთ ხალხს? ეჩხუბებით სიმართლეს, ეუბნებით, რომ მახინჯი ხარ სულიერად და ჩაიხედე საკუთარ სულში და მეორედ აღარ მიკარო ეს. მარტო ფიზიკური სილამაზე კი არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ჰარმონიულად შეასრულო შენი მოვალეობა საზოგადოების წინაშე. და ეს კი არ გიშველის მარტო მაღალფარდოვანი სიტყვები და სადღეგრძელოები სამშობლოზე, სიმართლეზე, ზნეობაზე, ქრისტიანობაზე, პატრიოტიზმზე. არამედ შენი არჩევანი იმ ხუთთან, რომელიც შეზღუდულია შენი თანამდებობით, შენი ხელფასით, შენი პირადი ბედნიერებით, შენი სარგებლით, მხოლოდ შენ შვილებზე ფიქრით, მხოლოდ შენს მამულზე და ბიზნესზე ოცნებით. მე აი ესეთი შედეგებით გება ყველასთვის. ამიტომ მისი მოქმედება ახლა ახლა შემოარდეს კაცი და შემოგვისხას ქიმიური ნივთიერება.
ხო დავიწამლებით, ხო? შეიძლება ისიც მოიწამლოს, მაგრამ ჩვენს დავიწამლებით. ვისი ბრალი იქნება ეს? ივანიშვილი ეს? არა, რა თქმა უნდა, იმის ვინ შემოაცხა აქ. შესაბამისად, ვინც მივიდა და ხმა მისცა ფიძინა ივანიშვილის პარტიას საერთო არჩევნებში, მან ჩაიდინა ძალიან დიდი ცოდვა თავისი შვილების, ქვეყნის და მომავლის წინაშე და ეს ცოდვა შეიძლება გამოსწორდეს, რა თქმა უნდა, გამოსწორებელი არაფერია, მაგრამ ძალიან დიდი ტვირთი დააწვა ქვეყანას მისი აი იმ შემოხაზული ბიულეტენის სახით და ამისათვის ჩვენ გვიწევს აი ამდენი გვემის, აი ამდენი გაჭირვების, აი ამხელა კრიზისის და ამხელა ვნებების გადატანა, რომელიც იოლად არ დამთავრდება ახლა მთლად კი არ ვაიოლებს რას ნიშნავს იოლად არ დამთავრდება, რაც გულისხმობს? მივედი ჩვენ იქამდე. ეხლა ვეღარ ჩაატარებთ საპროტესტო აქციებს. როგორ ჩაატარებთ? აკრძალვა არ გეხებათ? შეზღუდვები თქვენ არ გეხებათ? არ ვემორჩილებით არანაირი თავის გადასარჩენად ივანიშვილის მიერ მოგონი ლოკდაუნებს, რაღაც საკარანტინო წესებს და სხვადასხვა, როგორც კი საჭირო გახდება ხალხმრავალი აქცია პარლამენტთან, სოლოლაკთან, ჭორვილაში, შეკვეთილში, თუ ნებისმიერ ადგილზე, ჩვენ შევკრებთ ხალხს ისეთივე წარმატებით 10,000, როგორც ამას ვაკეთებდით რამდენიმე კვირის წინ. სანამ ივანიშვილის სახსენებელი არ მოისპობა ქართული რეალობიდან, ქართული პოლიტიკიდან, ჩვენი ცხოვრებიდან და ოლიგარქიზმი არ მოიწვება და არ იკვეთება პოლიტიკიდან, მანამდე ჩვენ ამას არ დავიცვენებთ, არ ვაპატიებთ, ქვეყანას არ შევარჩენთ, არ გადავაქცევინებთ საკუთარ საბანკო ანგარიშად. ამაში ეჭვ არავის არ უნდა შეეპაროს და ის ერთიანობა, რაც დღეს არის ოპოზიციურ სპექტრს შორის, არის სწორედ ბედის განაჩენი ისტორიული მიღწევა მთელი პოლიტიკური გონისა ქართულის ჩვენი ხალხის პირველ რიგში იმ ხალხის რომელიც მხარს გვიჭერს დაგერო 52%, აიღო ოპოზიციამ ხო ახლა ივანიშვილმა ვის რამდენი გაუნაწილდა როგორ ეს არ არის თავარი საკითხი უკვე ამ შემთხვევაში. შესაბამისად ჩვენ ახლა ცოტა გაგვინდა ხელი წავარტყათ ოლიგარქს, ის ჩამოიშლება. აი რაში გამოიხატება ეს ხელის წარტყმა? მაგალითად მე ვკითხულობდი დღევანდელი თქვენი შეხვედრის შემდეგ, ლეიბორისტების ოფისში გამართული შეხვედრის შემდეგ ოპოზიციური ლიდერების განცხადებებს და ასეთი განცხადებები არის რომ ყველა დეპუტატი ინდივიდუალურად მოაწერს ხელს და განცხადებას და უარ სიტყვის სადეპუტატო მანდატზე. ანუ თქვენ ლიდერები აპირებთ რომ უარი თქვათ უკვე ოფიციალურად განცხადებები დაწეროთ. კი ბატონო, მოგახსენებთ ინდა დღევანდელი შეხვედრა. გაუქმოთ თქვენი დეპუტატობა. დღევანდელი შეხვედრა იმითაც იყო ისტორიული, რომ საბოლოო ჯამში შევთანხმდით არა იმაზე, რომ არ შევდივართ პარლამენტზე, ამის თაობაზე ადრე შევთანხმდით. არამედ უკვე გაფორმების პროცედურაზე და ცერემონიალზე. იმიტომ რომ ხელისუფლება ამბობს, რომ არ არისო ესო ერთპარტიული პარლამენტი, არ შემოდიან თორე რანაირად. რამდენიმე დღეში ვაჩვენეთ პარლამენტის სხდომის პარალელურად გაიმართება ჩვენი სხდომა, ანუ სახალხო პარლამენტის შეკრება. სახალხო პარლამენტი ვიქნებით ჩვენ და ვართ ჩვენ, იმიტომ რომ მეტი ხალხი უჭერს ოპოზიციას. ამ ადგილს ახლა ჯერჯერობით ვერ დაგისახელებთ, შევინახოთ სიურპრიზად და იქ მოვაწერთ ხელს იმაზე, რომ პარლამენტში არ შევდივართ. მეორე რომ სიები იხსნება, საპარლამენტო სიები რომ ვერც ვერავინ შევიდეს სხვა და მესამე მოწოდება სოფლიო საზოგადოებაზე იმის თაობაზე რომ არ ცნოს არავით არის ეგრეთ წოდებული პარლამენტი, სადაც ერთი პარტიული ჯგუფია, პარტიული აქტივისტებია შესული, ძირითადად ბიძინა ივანიშვილის ქართულ ბანკის და მისი კრიმინალური ბიზნესის წარმომადგენლები და დამერწმუნეთ რომ ეხლა ხშირად ვადარებთ და ნუ სხვასაც შეუდარებიათ ჩრდილო კორეასთან. მინდა გაგაოცოთ ინგა ჩრდილო კორეის პარლამენტში სამი პარტია წარმოდგენილი. ერთი თვითონ შრომის პარტია, იმ მირჩენების პარტია, მეორე სოციალ-დემოკრატიული პარტია და მესამე ზეციური გზა ახალგაზრდობისათვის. ხო, თუმცა ყველა დაქვემდებარებაში არის ჩინეთთან მოყავთ მაგალითები, რომ მე მაგალითად იქ შეკრებაზეც ეს არ არის ახლა ესეც საიდუმლო და გეტყვით იქ ბატონმა არჩილ თალაკვაძემ განაცხადა შეკრებაზე მოლაპარაკებებზე რომ აიო პირველი შემთხვევაა რომ 8 თუ 9 პარტიაო შევიდაო პარლამენტშიო ისეთი დემოკრატიული არჩევნებიო მე იმ წუთში ჩავჭერი ეს გამოსვლა და უთხარი რომ ასევე ზუსტად 8 პარტია ჩინეთის პარლამენტში შესული მათ შორის აგრარული პარტია, ლიბერალური პარტია, მაკაოს პარტია, ჰონკონგის პარტია, იქ რა ქვია, აგრარიკოსთა პარტია და ყველა ისინი აღიარებენ ჩინეთის კომუნისტური პარტიის ხელმძღვანელ და წარმმართველ როლს მათ საქმიანობაში და ქვეყნის მომავლის წინაშე. ჩვენგან არც ჩინეთი გამოვა და არც ჩრდილო კორეა.
ქართველი ხალხი ჩვენი საზოგადოება არავის არ აპატიებს მათი ნების, მათი ძალაუფლების, მათი სუვერენობის მითვისებას და ეს განაჩენი უკვე იწერება და სხვადასხვა ამ განაჩენს წერს არც მეტი არც ნაკლები თვითონ ბიძინა ივანიშვილი საკუთარი თავით. ანუ ბატონო შალვა რომ დავაკონკრეტოთ დღევანდელი შეხვედრის შემდეგ მიღებული არის გადაწყვეტილება არ აპირებთ პარლამენტ შესვლა სიებს მოხსნით ოპოზიციური ლიდერები ყველა იტყვი დეპუტატობაზე უარს დაფინანსებაზე როგორ გადაწყდა იმიტომ რომ თქვენ ამჯერად უარი თქვით ამ დაფინანსებაზე უარი თქვეს გირჩება საპარლამენტო დაფინანსებაზე რა თქმა უნდა ყველა მეორე უნდა თქვა ვერავინ ვერ დაფინანსებაზე პარტიული დაფინანსება 2007 წლიდან მას შემდეგ რაც უკვე პარტიები ფინანსდება ჩვენ კლასიკური კვალიფიციური პარტია ვართ და რო შეგიჩერონ კობახიძის განცხადებები ან სხვა ლიდერები შეაჩერო მე ხო თქვი ადრეც რომ 95-დან 2007 წლამდე 12 წელი პარტია შევინახე მე 12 წლის განმავლობაში ყველაზე მეტი წარმატებები მაშინ ქონდა სხვადასხვა 25 და 26% ქონდა არ შეუშლია ამას ხელი არ არის პრობლემა რო დავრჩეთ უდაბნოში დავრჩეთ ტყეში დავრჩეთ ჭაობში დავრჩეთ სიუქვაზე ადრეცა ვთქვი ჩვენ მაინც გავაგრძელებთ იმ გზას რომელიც ემსახურება ჩვენი ქვეყნის გადარჩენას ბაღბაღ დევისგან რომელმაც დაიკავა სოფლის წყარო აი ზღაპრებში როა რომ ბაღბაღდებმა დაიკავა გამოჩნდა ცისკარა მოკლა ის დევი და გაანთავისუფლა და წყალი წამოვიდა აი ასე მოახდეთ ნეიტრალიზაციას აი იმ დევის რომელიც პუტინმა გამოგვიგზავნა აგერაკ და იქამდე მივიდა საქმე რომ გუშინ გაიმართა ამ მოღალატე აბაშიძის და იმ საქართველოს მტერი კარასენის მოლაპარაკება კონფერენცია თურმე და ამას ვიგებთ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს საიტიდან სადაც შეხმატკბილებულად შეაფასეს 20 ივნისი როგორც ანტირუსული ქართული ფაშისტური აქცია და სინანული გამოთქვა აბაშიძემ თურმე რომ ეს მოხდა სინანული გამოთქვა რა იმაზე რომ ოკუპაციას აკეთებენ სოფლებს გვიღებავენ წინაპართა საფლებს გვიბილწავენ ხალხს გვიხოცავენ ბავშვებს რო თვალები დათხარეს იმაზე არა იმაზე რომ ეს აქცია მოხდა და იმ გავრილოვის ნერვიული ფაქიზი ფსიქიკა შეირყა თუმცა ზურა აბაშიძე ამბობს რომ კარასთან შეხვედრაზე 2019 წლის მოვლენებიო საერთოდ ნახსენები არ ყოფილა ეს ხარის ინტერპრეტაცია გახსნა ოფიციალური საიტია ოფიციალური კომუნიკია რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს და მე გამოგვიწყავ იქ რამე იყოს ტყუილი ისინი არც ერთ შემთხვევაში რაცაც არ იყოს საუბარი და შეთანხმებული იქ არ დაწერდნენ იმიტომ რომ ეს საუბარი ხო იწერება რუსეთის სპეცსამსახურებს აქვს რა ისაუბრეს ეს ბევრ სიხტუნეებს გამოუქვეყნებენ რეალურ სტენოგრამას და რა თუნდა ეხლა ეგეთი ზღაპრები აი ამ მართლაც საქართველოს მპარსავი ოჯახის წარმომადგენლებს ამისი მშობლები საქართველოს პარსავდნენ ცეკას წევრები იყვნენ თვითონაც თავის ძმასთან ერთად აი ესეთები გამოვიდნენ ვიზე საუბრობ აი ეს აბაშიძე როა მოღალატე და ამათი სიძეც ის უტვინო კახიანი პარლამენტის საპროცედურო კომიტეტის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილის ხელის ბიჭია სიძეა ხო სიძე ბანდა ნუ საოჯახო ბანდები აწიოკებს საქართველოს ეს ივანიშვილი აი საოჯახო ბანდების პროდუქტია ესენი უჭერდნენ მხარს ამათ აფინანსებდა ამათ შეიკეთებდა იმიჯს და ავტორიტეტს ის ქველმოქმედებას რო გვაყევდურის 100 მილიონი და 1 მილიარდი ამათ ოჯახებში შენგელაის ოჯახშია წასული ქეთიდოლიძების ოჯახშია წასული ჭანკოტაძეების ოჯახშია წასული შენგელაების ოჯახშია წასული აი ამ აბაშიძეების ოჯახშია წასული და ამათ შეუქმნეს მე ამავამწყობს და მტაცებელს და რუსეთის რეზიდენტს იმიჯი დიდი ქველმოქმედისა და დიდი მეცენატის და აგერ ნახეთ ამათი შექმნილი იმიჯით როგორ ჩვენი ქვეყანა შაგრენის ტყავი დაილია ჩემი პოზიცია არაერთხელ მithქვამს რომ ეხლა პოლიტიკურ მართვაზე არ ვლაპარაკობ მაგრამ მანამდე ვიდრე ის შემოვიდოდა პოლიტიკაში მას ბევრი საქველმოქმედო პროექტი აქვს გაკეთებული მე მიყვარს ობიექტურობა ბიძინა ივანიშვილს უკავშირდება ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი პროექტი წარმატებული შეიძლება კაც მთელი ცხოვრება არაფერი პროექტები არ აქვს გაკეთებული ის ათეთრებდა საქართველოს გავლის შავ ფულს რუსეთიდან შემოსულს და ამ გათეთრებული შავი ფულიდან რაღაცა თეთრებს იმეტებდა სკოლის შენობის გადასაღებად არაფერი მას გაკეთებული მე ხომ აქვს უფლება რომ მე ჩემი მოსაზრება მქონდეს მე მიმაჩნია რომ მას ძალიან ბევრი წარმატებული მე მიმაჩნია რომ ის თავიდანვე იყო ბოროტება რო დაიბადა აი იმ წუთში საქართველოს საზე ანთებული იყო ბოროტი ვარსკვლავი და მან შვა აი მასთან ერთად დაიბადა ბოროტი ვარსკვლავთან ერთად სანამ ამ ბოროტი ვარსკვლავს არ ჩავაქრობთ ჩვენ არ გვიღირსება განვითარება და როგორი იქნება ეს გზა ბატონშავა მოხსნით სიებს რო არ შეგიწყვიტონ აქვთ ამისი უფლება არ ვიცი მე და ამიტომ მაინტერესებს გამორიცხულია დაწერო განცხადება სიებს რომ მოხსნით ავტომატურად მე შეწყდება ხო თქვენი უფლება მოსწრება კონსტიტუციის თანახმად დეპუტატის უფლებამოსილების შეწყვეტის საფუძველია მისი განცხადება და ეს გარანტირებული საფუძველია არავის არ აქვს უფლება უარი გითხრას იმიტომ რომ ეს არის სუპერ უფლება
დეპუტატისა განსაზღვროს და განკარგოს თავისი ბედი. ეხლა იქ და ანუ დარჩება ერთი პარტია და რა იცვლება მე. ფსიქიატრში ნამკურნალები და ვერ ნამკურნალები ბიძინევანიშვილი რა ჩარჩურშულებს ხუში. იმ ყობახიძის ბიჭს და მე ის რაც დააბჟუტურებს, ეხლა ამაზე მე პასუხისმგებელი არა ვარ, მაგრამ ეხლა მომწერა ერთმა ჩემმა ნაცნობმა რომ შალვაო მასე იძახდა მიხეილ სააკაშვილზეც და გიგი უგულავაძეც და სხვებზეც და დღეს კი ზის მოლაპარაკების მაგიდასთან რომ ყველაზე დიდი ბოროტება წარმოიშვა საქართველოს ისტორიაში და ეს ერთად უნდა მოვგუდოთ და მე რა თქმა უნდა წინააღმდეგობები და დაპირისპირება აი გეგმა რა გაქვთ მაინტერესებს მას შემდეგ რაც მოინდომა უკვე უპრეცედენტო რამ ბიძინა ივანიშვილმა და მესამე დარჩა ხელისუფლებაში გაყალბები და იმ манипуляციებით რაც თველა მსოფლიომ უკვე კარგად იცის და სხვადასხვა აი ეთნო ფსიქიკა არსებობს ყველა ერთს თავისი ფსიქიკა აქვს თქვათ იგივე ჩინელს შეუძლია აიტანოს იმპერატორი უსასრულოდ რუსს შეუძლია აიტანოს ისლამურ სამყაროს ასევე ახასიათებს აღნიშნული მაგრამ აი ჩვენ იმიტომაც ვართ ევროპის ნაწილი რომ ორ ვადაზე მეტი ვერ ვიტანთ ვერავის ორ ვადაში ბოლო მოუღეს შევარდნაძეს ორ ვადაში ბოლო მოეღო სააკაშვილს შემთხვევა არის როდესაც ხონებული ზვიად გამსახურდია მოაშთეს ელწე ნახევარში მეტი არაცალეს მეტი გაზდა ამიტომ ამან წარმოუდგენელი რა მოინდომა და შესაბამისად ჩვენ გქონდა ორი გზა დარჩენილი ერთი რევოლუციური გზა რომელიც იყო ნუ კატაკლიზმები და კატასტროფებიც რა თქმა უნდა სვერპლიც ბევრად უფრო მეტი ვიდრე შეიძლება ვთქვა ამ სიტუაციაში ყოფილიყო და იყო მეორე გზა ოპოზიციური ერთიანობის და პარლამენტში არ შესვლის ამ გზით პარლამენტის დაშლის და ახალი პარლამენტის მიღების ჩვენ ამ გზაზე ვდგავართ და ეს გზა დამთავრდება გამარჯვებით და წარმატებით აუცილებლად იმიტომ რომ სოფლიოს არც ერთი ქვეყანა არ აღიარებს პარლამენტად წოდებულ სტრუქტურას, სადაც მართველი პარტიის აქტივისტების ხედავ მარტო. გამორიცხულია, როგორც ახლა მე ვერავინ ვერ მაღიარებს რიშელიეთ, ან თქვათ ნაპოლეონად, ან ლუი მე-14-ად, ხო? ასევე ვერავინ ვერ აღიარებს ამას პარლამენტად. ანუ რამდენიმე დღეა. ჩებიან მართლა მარტო სახში საკუთარ თავთან. იძულებული გახდებიან, მალე დაგვიწყონ ხვეწნა, რომ არიქა თქვენი ჭირიმე შეგვითანხმდით ვადამდელ არჩევნებზე. ამას თუ არ გააკეთებს, ბიძინა ივანიშვილი რამდენიმე თვეში დაირწყავს ისეთ სანქციებს, რომ მისი მოპარული ქონებიდან არაფერი აღარ დარჩება, მას არაფერი აღარ შერჩება. დამთავრდება და ვეღაცეს გუნდი და ჯგუფი ვეღარ უშველეს. ამიტომ მათ აქვთ ძალიან პატარა დრო იმისათვის, რომ მიიღონ სწორი გადაწყვეტილებები და ყველაზე ბრძნული ვერდიქტი იქნებოდა, რასაც გამოურიცხავ, რომ უარი თქვან იმ ეგრეთ წოდებული პარლამენტის შეკრებაზე, აღარ გაიმასხარავონ თავი ბოლომდე. არაპირებენ ამაზე უარის თქმას, მესამე რაუნდი აი ეს კიდევ ერთხელ ნიშნავს, რომ ამათი ჩამოშლა არის გარანტირებული ჭკვიანი და მოხერხებული პოლიტიკოსი. ამ შემთხვევაში იტყოდა, რომ კი ბატონო, აგერ კანონის თანახმად ორ თვეში დავნიშნოთ არჩევნები და მერეც სხვა არ იტყვით უარს პარლამენტში შემოსვლაზე. რა თქმა უნდა, ჩვენ ვეღარ ვიტყოდით უარს პარლამენტში შესვლაზე, ხო? და ამიტომ ის რესურსი რაც აქვთ გაყალბების თუ მაიმუნობის თუ აქტივის თუ იმ ხახვით მოსყიდულობის თუ რაღაცეების ამას მაქსიმალურად გამოიყენებდნენ და გადარჩებოდნენ როგორც ერთი ფრაქცია და ის ფრაქცია დაიცავდა ბიძინა ივანიშვილის ინტერესებს რომელიც აუცილებლად იჯდება ციხეში მაგრამ მის დამცველებიც იქნებიან იმ პარლამენტში იმ ფრაქციის სახით ხო გახსოვთ თქვენ აცლანს უყავდა პარტია თავისი ინტერესების დამცველი აღორძინება რა ამბები იყო და ბატონი ასლანი და ბატონი ასლანი და ქარმა გაუბეროს და არავინ მოგვიკლას და შევარდნაძის წინააღმდეგ ვიყენებდით. მე ძველი ჟურნალისტი ვარ. შევარდნაძის წინააღმდეგ ვიყენებდით ასლან ლაბაშიძეს, რომ საბოლოოდ ჩახუტებული იყვნენ ერთად და ის იქნებოდა ძალიან ცუდი და გარკვეულწილად მოახერხეთ მათი გაცილება, მაგრამ თლად ვერა. ბოლოს მაინც ჩაეხუტნენ იქ მიტინგების დროს 2003 წელს. და რითიც დაამთავრეს ორივე თავიანთი არსებობა. მადლობა. ანუ ჩვენ ვართ ძალიან ისტორიული გზის გასაყარის წინაშე და ეს გზის გასაყარი დაამთავრდება აუცილებლად ივანიშვილის რეჟიმის დამთავრებით და შეცვლით, მით უმეტეს მთელ სოფლიოში დაიწყო მეგობრებო ანტიოლიგარქიული რევოლუცია შეიძლება უწოდოთ იმას, რაც მოხდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, როცა ტრამპმა ვეღარ გაიმარჯვა მეორე ვადით. ეს იშვიათი შემთხვევა, რომ ამერიკის პრეზიდენტი მეორე ვადაზე ვეღარ გადის. მიხვდა მათ შორის ჩვენი ბრძენი მოკავშირე ამერიკა და მისი ღირსეული მოქალაქეები, რომ ოლიგარქია და პოლიტიკა სხვადასხვა რამეა, რო არ შეიძლება ბიზნესის და პოლიტიკის ათქვეფა, რო არ შეიძლება პროფესიათა აღრევა, რომ ყველამ თავის საქმე უნდა აკეთოს, მეპურემპურია აცხოს, ელექტროშემდგებელმა ასვარკოს, ფრინავმა ხომალდი მართოს, პოლიტიკოსმა იბრძოლოს იდეებისათვის, ხალხისთვის, პროგრამებისათვის, ღირსეული კანონების მიღებისათვის და ეს პრაქტიკულად ის რაც მოხდა შეერთებულ შტატებში არის მაგალითი მთელი მსოფლიოსათვის, რომ აღარ იქნან დაშვებული მოგებაზე ორიენტირებული ტიპები ხელისუფლების უმაღლეს სადავერთან, სადაც ისინი ასევე მოგებაზე გააგრძელებენ ფიქს და ბიუჯეტს
გაიხდიან ჯიბის კომპონენტად. თუმცა ვიმეორებ, ეს რა თქმა უნდა ტრამპს არ გაუკეთებია, მაგრამ რაც გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა, აი ეს განაჩენი, რომელიც აუცილებლად დაიწერება, ალბათ გადააჭარბებს ნიურნბერგში ფაშისტი დამნაშავეობის წინააღმდეგ ძალიან საინტერესო პროცესი იწყება. მე მაყურებელს ვეთქვი, რომ დღეს გადაწყდა, რომ პარტიის ხელმძღვანელები, ანუ ოპოზიციური პარტიის ლიდერები თავიანთი ხელმოწერებით მოხსნიან პარტიულ სიებს ყველა ის დეპუტატი, რომელიც ცესკოს ამ მონაცემებით არის გასული პარლამენტში, მოაწერს ხელს განცხადებას უარს სიტყვის სადეპუტატო მანდატზე. ეს იქნება ოპოზიციის აქცია, როდესაც შეიკრიბება პარლამენტი. აი, ამას ქვია რევოლუცია. ეს არის მშვიდობიანი რევოლუცია, რომელიც დამთავრდება ხელისუფლების გარდაუვალი შესულით. ეხლა მთავარია, რომ რეჟიმმა ბევრი არ იქნიოს ფეხები, მიხვდეს რეალობას, რის წინაშე დგა და ნაკლები დანაკრების ფასად დაფტოს. სხვა შემთხვევაში მათი დამტოვებელი კაბინეტებში არავინ არ არის და პირველ რიგში ჩვენი ბრძენი ხალხი, რომელსაც ყოველთვის კრიტიკულ ჟამს უვითარდება ენერგიის ის მუხტი, რომ იმპერიებსაც კი ანგრევს. და ერთი სოვლაკელი გაკოტრებული ლაჩარი, შიშარა გადამგდები და ქურდული მენტალობის მქონე ფსიქიატრიაში ვერ ნამკურნალევი პერსონის ჩამოგდება, არაფერი პრობლემა არ არის. არა, კორექტული ვერ იმკურნალა ბოლომდე გამოიქცა, იქიდანაც გამოიქცა. კარგი, მადლობა დიდი, რომ ძიმეთხე გქონდათ კი არა და ძალიან დამხრეილდა რომ კიდევ ერთხელ მე მინდა შენიშვნა მივიცე იმათ, ვინც მისცა ხმა ბიძინა ივანიშვილის ქართულ ოცნებას. ძალიან უნდა მალე გამოვიდეთ ჩვენ პერსონალური სადღეგრძელოს ინსტინქტებიდან, როდესაც სუფრაზე ვააქებთ ერთმანეთს, სუფრის შემდეგ შეიძლება ზოგჯერ პირს უკვე რაღაცა ვთქვათ, პირში უძრახოთ ერთმანეთს სათქმელი. ამიტომ პირში გეუბნებით სათქმელს, რომ თქვენ ჩაიდინეთ ძალიან დიდი შეცდომა და მისი გამოსწორება კიდევ შეიძლება დადექით ნათელ მხარეს, დადექით საქართველოს მხარეს, დადექით თქვენი და ჩვენი შვილების მხარეს. ეს წარმავალი ასეთ რეჟიმები მიდიან და მოდიან, ჩვენი მუდმივ ინტერესები რჩება და აი ამ მუდმივ ღირებულებებზე იფიქრეთ. მადლობა. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მე რეკლამით უნდა გავჭრა გადაცემა და უბრუნდებით რეკლამის შემდეგ Facebook-ზე აქა-იქ შემხვდა ასეთი პოსტები და აი არ შემიძლია ამაზე რეაქცია რო არ მიწერო. აი დაიღალნენ რა, აი დაიღალნენ. თურმე ვიღაც რამოდენიმე ადამიანის პოსტი ასეთ შემხვდა რომ აი ამდენი ნეგატივი თურმე დაიღალნენ ტელევიზიები და რაც ესმით. აი ეს ძალიან ესეთი საბჭოთა დროინდელია, მაგრამ აი ეს ძალიან ელიტები და აი ძალიან ბჭყალებში ჩავსვავს სვეტები გადარდით რა უხურებ. თქვენ რომ დაიღალეთ აი იმ ინფორმაციით, რასაც ტელევიზიიდან, ამ ტელევიზიიდან თუნდაც ისმენთ, აი ეს პრობლემები ეხება უამრავ ადამიანს, ათასობით ადამიანს ამ ქვეყანაში და ძალიან გთხოვთ, ვინც დაიღალეთ, უყურეთ ხელისუფლება ტაშფანდურს რომ გემართავთ იმ არხებს და ჩვენ გვაცადეთ ვიმუშაოთ იმ რეალობის ასახვისთვის, რაც ჩვენს გარშემო ხდება. რეკლამა. მათი გამყიდველობით და აქ მე მინდა